რუსეთის მიერ უკრაინის პორტებიდან მარცვლეულის ექსპორტზე შეთანხმების შეჩერებამ საერთაშორისო ბაზარზე ხორბლის ფასი ზრდა უკვე გამოიწვია. აისახება თუ არა ფასის მატება ქართულ ბაზარზე ჯერჯერობით უცნობია. საქართველოს სოფლის მეურნეობის მინისტრი იმედოვნებს, რომ შეთანხმება უკრაინიდან ხორბლის გატანაზე მიღწეული იქნება და მარცვლეულის ფასის მზარდი დინამიკა ქართულ ბაზარზე არ აისახება. ოთარ შამუგია ამბობს, რომ პროცესებს აკვირდებიან და მთავრობა ყველაფერს აკეთებს, რათა ქვეყანაში პურის ფასი მნიშვნელოვნად არ გაძვირდეს. ჩვენ აქტიურად არ ჩავერეთ ამ პროცესში, ვინაიდან ჩარევას სავარაუდოდ მოყვებოდა პურის ფასის გაძვირება და მაქსიმალურად შევძელით, რომ შეგვენარჩუნებინა პურის ფასი და შემდგომში უკვე კლებასთან ერთად ჩვენ დავინახეთ, რომ გარკვეულ კატეგორიაზე პურის ფასი შემცირდა კიდეს 10 თეთრით. იმედია, რომ ვთქვათ, ეს პროცესები მიღწეული იქნება საბოლოოდ შეთანხმება და უკრაინიდან შესაძლებელი გახდება ხორბლის გატანა. თუ იქნება საჭირო სახელმწიფო მხრიდან გარკვეული ჩარევა იმისთვის, რომ დავეხმაროთ სექტორს, ჩვენ ამას განვახორციელებთ. დანამდვილებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ მთელი მსოფლიო, ასე ვთქვათ, ვიხდით ინფლაციით იმ ფასს, რაც არის რუსეთის მიერ დაწყებული ომი უკრაინის ტერიტორიაზე და ეს არის გარკვეული ეგრეთ წოდა ესე ვთქვათ საფასური, რომელსაც მთელი მსოფლიოს მოსახლეობა იხდის გაზრდილი ინფლაციის სახით.